ლიზა ციკლაური, მოამბე 12-ზე და 15 საათზე. დღიანი პატიმრობა ბექა წიქარიშვილს სასამართლოს გადაწყვეტილება. სოფლიო ეკონომიკური ფორუმი დავოსში რა შედეგით ბრუნდება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. სატრანსპორტო პრობლემების მოგვარება დედაქალაქის მერიის გეგმა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობ. ტელეიმედში შეჭრის საქმე, პროცესზე სახალხო დამცველის მოადგილე და სამართალდამცველი უწყების ყოფილი თანამშრომლები იკითხებიან. ერთ-ერთი მოწმის განცხადებით, ტელეიმედის წილების გადაფორმებისას სანოტარო ბიუროში მურთა ზოდელავა და გიორგი ისაკაძე ნახა. გიორგი კობერიძე ჩაგორთვება ახლა ამ და სხვა დეტალებით პირდაპირ ეთერში. გიორგი, უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვე, რა ჩვენებები მოისმინე დღევანდელ სხდომაზე? დიახ, დღევანდელ სხდომაზე მოწმეების ჩვენებების ძირითადი ნაწილი დაეთმო გარდაცვლილი ბიზნესმენ ბადრი პატარკაციშვილის ბიზნეს აქტივებს და მის გარშემო განვითარებულ მოვლენებს, როგორც დაცვის პოლიციის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილემ ზაზა გელაშვილმა განაცხადა, მას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ამირან მესხელმა დაურეკა და უთხრა, რომ უნდა ასულიყო მთაწმინდის პარკში და იქ უნდა მომხდარიყო მობილიზება დაცვის პოლიციის თანამშრომლებს, ასევე მოწმე, როგორც თავად ამბობს, შემდეგ გამოიხსნა სპეციალური დანიშნულების რაზმი და ისინიც იყვნენ წარმოდგენილი, რაც შეეხება ამ მომხდარზე იურიდიული საკითხების მოგვარებას, როგორც მოწმე ზაზა გელაშვილი ამბობს, ამაზე მას უთხრეს, რომ იურიდიულ საკითხებს შინაგან საქმეთა სამინისტრო მოაგვარებდა. ასევე ბადრი პატარკაციშვილის ბიზნეს აქტივებთან დაკავშირებით საუბარი გაგრძელდა მოწმე აღლაძე ნიკოლოზის ჩვენების დროსაც ის სამხედრო პოლიციის ყოფილი თანამშრომელი იყო და როგორც თავად ამბობს, მას დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ მარჯანიშვილზე ერთ-ერთ სანოტარო ბიუროში უნდა მისულიყვნენ და იქ უნდა მდგარიყო, როგორც მოწმე აცხადებს, მას სანოტარო ბიუროსთან მისulis დროს შემოესმა ბიუროდან ხმაურის ხმა, თუმცა მას უთხრეს, რომ გარეთ დაეცა და ასევე მოწმე ყვება იმასაც, რომ ამ სანოტარო ბიუროსთან ნახა მურთაზ ზოდელავა და გიორგი ისაკაძე. ის განმავლობაში იყო კომუნიკაცია მინისტრთან, რომელიც დაინტერესდა ვასრულებით თუ არა, აყვანილი იყო თუ არა დაცვის ქვეშ და დავალება იყო თუ არა შესრულებული. მესხელმა დარეკა ტელეფონი არ მყავს ახლა უბრალოდ შიდაზე და მერეკა თუ მობილურზე. მოხდა კომუნიკაცია ტელეფონის საშუალებით და დავალება მივიღეთ მაგზით. დავალება კონკრეტულად რა სახის იყო, ერთხელაც რომ გაგვიმეოროთ და შემდგომ 7 მთაწმინდის პარკის ტერიტორიაზე შესაძლებელია იმყოფებდნენ უკანონოდ შეჭრილი პირები, საჭირო იყო ტერიტორიის დაცვის ქვეშ აყვანა. თავიდან გართულების და თავიდან აცილების მიზნით ბიზნესშეწონილი იყო სპეციალისტების სამსახურის გამოყენება. ხმა გამოდიოდა, ხმაური საჭდებოდა ის რო განმარტოთ. ეს რო შევიდოდი ეს პატარა დაწესებულება იყო ეს. სანოტარო ბიუროს კი ბატონო, შენობაში იყო, ხელმარცხნივ იყო ოთახი. იხოთ გაიხსენოთ ნოტარიუსის ბიუროში უშუალოდ ვინც გეცნოთ თქვენის პიროვნებები. გიორგი ისაკაძე ცნობილი პიროვნება. და იყო ზოდელავა იყო. ასევე დღევანდელ სხდომაზე დაიკითხა ბადრი პატარკაციშვილთან დაახლოებული პირი ოთარ დაბრუნდაშვილი, რომელიც აგვარებდა პატარკაციშვილის შეხვედრებს, ასევე მის უცხოეთში ვიზიტებს, როგორც მოწმე აცხადებს, არაერთი შეხვედრა გაიმართა ყოფილ პრეზიდენტთან, ასევე მინისტრებთან, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ურთიერთობა დაიძაბა მას შემდეგ, რაც უკვე ტელეიმედის ეთერში გავიდა სანდრო გივრგიანის საქმესთან დაკავშირებით მომზადებული სიუჟეტი. ამის შემდეგ უკვე ბიზნესმენთან ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაიწყეს საუბარი ტელეიმედის დათმობასთან დაკავშირებით, სანაცვლოდ კი ბადრი პატარკაციშვილს მთავრობა რკინიგზას თავაზობდა. გივრგიანის კვლევების შედეგად რაღაც მიტინგები გაიმართა, რაღაც სიტუაციები იყო და აი დაიწყო მე რაც დავინახე, რომ დაიწყო გაზარდვა ამ სიტუაციებმა და მთავრობის წევრებიც ხშირად მოგვიდნენ ჩვენ.
შეკრების უფლება, მანიფესტაციის უფლება, გამოხატვის თავისუფლება, ძალიან დიდი ნაწილი იყო სწორედ პოლიტიკური უფლებების შელახვაზე ამ მოხსენებაში. ეს არ იყო და თქმა უნდა, მოხსენებას წერდით კონკრეტულ ფაქტებს, კონკრეტულ ადამიანებს, კონკრეტული მოქალაქეების მიმართ ფაქტების შელახულუფლებით აღწერით. როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, სხდომა ამ წუთებში დასრულდა. ტელეიმედში შეჭრის 7 ნოემბრის აქციის დარბევის, ასევე მთაწმინდის პარკის ჩამორთმევის საქმეზე ბრალი წარდგენილი აქვთ ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, ასევე დავით კეზერაშვილს, გიგი უგულავას, ბანო მერაბიშვილს და ზურაბ ადეიშვილს. მადლობა გიორგი კობერიძე ჩაგვერთო სასამართლოდან. ბექა წიგარიშვილს 14 დღიანი პატიმრობა შეეფარდა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაზე მთეთრი ხმაურის დამფუძნებელი წინასწარი დაკავების იზოლატორში სასამართლოდან გადაიყვანეს. ის გუშინ მსახიობ გიორგი გიორგანაშვილის სასამართლო პროცესის შემდეგ დააკავეს. თეონა ხუბულავა მოგვიყვება ახლა დეტალებს. სხდომათა დარბაზში ბექა წიქარიშვილმა მიმართა მოსამართლეს მან აღიარა ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და განმარტა, რომ მისი ეს ქმედება გუშინ იყო გამოწვეული პროტესტის ნიშნად. ეს იყო პროტესტი გიორგი გიორგანაშვილის მიმართ გამოტანილ განაჩენზე, ასევე ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკაზე. სწორედ ამ ფონზე მისი ადვოკატი ითხოვდა, რომ უფრო მსუბუქი სახის გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში მოსამართლეს, სწორედ იმიტომ, რომ ბექა წიქარიშვილი აღიარებდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, თუმცა როგორც აღნიშნე, მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება 14 დღიან ადმინისტრაციულ პატიმრობასთან დაკავშირებით. სხდომათა დარბაზიდან ბექა წიქარიშვილის ბადრაგირება უკვე მოხდა წინასწარი დაკავების იზოლატორში. ამ სხდომაზე ასევე დაიკითხნენ მანდატური სამსახურის წარმომადგენლები, რომლებმაც გუშინ დააკავეს ინციდენტის დროს ბექა წიქარიშვილი და ასევე თორნიკებზიავა, რომელსაც მოგვიანებით 500 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. საერთოდ სამსხვად ქონდა და პროცესი საერთოდ სხვა სმიტია მოსწავლეები უშინების სასამართლოს საერთოდ უკვე მრჩება შთაბეჭდილება, რომ სასამართლო სისტემას არ ესმის კარგად ვის სჭირდება იზოლაცია საზოგადოებისგან და ვის არა. ბოლო პერიოდში იმდენად ურთიერთგამომრიცხავი შედეგები დგება სასამართლო განხილვების დროს, რომ საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ესმის თუ არა სასამართლო სისტემას, ვის უნდა გაუკეთოს საზოგადოებისგან იზოლაცია. სამართლებრივი პროცედურები გაგრძელდება ასევე გიორგი გიორგანაშვილთან დაკავშირებით. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ მის ადვოკატს, რომელიც აცხადებს, რომ ახლა ის ელოდება სასამართლოს დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, რათა გიორგი გიორგანაშვილის მიმართ გუშინ გამოტანილი განაჩენი, რომლის მიხედვით მას 8 წლის თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა, გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება. აგრძელებთ სამართლებრივ ბრძოლასაც, სოციალურადაც აქტიურები რჩებით, დღეს მოვინახულე, ის კარგად გრძნობს თავს საბრძოლო განწყობა აქვს. ის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რიგითი მსხვერპლი არის იმავე პრაქტიკის, რომელსაც ჩადებები, ეგრეთ წოდებული ჩადებები ქვია, ასევე დრაკონული ნარკოკანონმდებლობის, რომელიც განუზომლად მკაცრი არის. ბექა წიქარიშვილის სასამართლო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად მას წარდგენილი ჰქონდა ერთი მუხლი, წვრილმანი ხულიგნობა და როგორც უკვე აღნიშნე, ის საქალაქო სასამართლოდან გადაიყვანეს უკვე წინასწარი დაკავების იზოლატორში. მის ადვოკატს აქვს 48 საათი იმისათვის, რომ შემდგომ ინსტანციაში გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება. გარდა ამისა, როგორც იცით, გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით წიქარიშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება არის დაწყებული საქალაქო სასამართლოს შენობის მინის ჩამსხვრევის ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა იმის გამო, რომ ის უკვე სამართალდამრღვევაცნეს, მისი ადვოკატი ითხოვს, რომ სისხლის სამართლის გამოძიება შეწყდეს. მადლობა თეონა, ეს თეონა ხუბულავა იყო და კიდევ ერთი სასამართლო პროცესი, ამჯერად სერგო თეთრაძის ციხიდან გაყვანის ეპიზოდზე ვისაუბრებთ. საჯელ აღსრულების ნომერ მერვე დაწესებულების ყოფილი თანამშრომლის ჩვენება სასამართლოს სხდომა ამ წუთებში მიმდინარეობს და რა განაცხადა აღნიშნულმა მოწმემ, ამას მარიამ ქურდიანი გვეტყვის. მარიამ, გისმენთ. დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოწმემ საკმაოდ დეტალურად გაიხსენა 2011 წლის სექტემბრის თვე და განმარტა, რომ ის მუშაობდა ნომერ მერვე საჯელ აღსრულების დაწესებულებაში, ის აკვირდებოდა მონიტორებზე თუ რა ხდებოდა ციხის სხვადასხვა ფლიგელებზე და როგორც მოწმემ დღეს ისაუბრა, ოთახში ისხდნენ 4 გოგონა ერთად და მოწმემ განმარტა, რომ ერთ-ერთმა მათგანმა დაინახა თუ როგორ გაიყვანეს ერთ-ერთი პატიმარი ალექსანდრე მუხაძის, ამავე დაწესებულების დირექტორის საკუთარი ავტომანქანით.
მოწმემ თქვა რომ ეს მას თავად არ დაუნახავს, თუმცა არიან სხვა პირები, რომლებიც ასევე ოთახში ისხდნენ და მათაც შეუძლიათ ამ ფაქტის დადასტურება, ასევე მოწმის განმარტებით მისი ძმა იყო ალექსანდრე მუხაძის პირადი მძღოლი წლების განმავლობაში და სწორედ ამ დღეს, როდესაც მოხდა პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის ციხიდან გაყვანა, გამოძიების ინფორმაციით ამ დღეს ალექსანდრე მუხაძემ უთხრა თავის მძღოლს, რომ არ დამჯდარიყო მანქანაში და გამოძიებისავე ინფორმაციით მისთვის სანდო პირს, მისავე ნათესავს უთხრა, რომ სწორედ ის მჯდარიყო ავტომობილის საჭეზე. მოწმის განმარტებით მას არ უნახავს თუ როგორ დააბრუნეს უკან პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე, თუმცა ასევე მისი თქმით ეს დაინახეს იქ მყოფმა სხვა პირებმა. მარიამ რა თქვა, რომ აი მოხდა ასეთი ფაქტი, რომ პატიმარი გაიყვანეს. ასეთი ფაქტი? საიდან გაიყვანეს? და ვით გაიყვანეს? აი დირექტორის მანქანით გაიყვანეს. ასეთი ფრაზებმა გაიჟღერა. ვიდეოთახია. დირექტორის მანქანა საბიტო შემოსული. შულუზი ერქვა ესეთი ისა. სასამართლო პროცესი ამ წუთებშიც გრძელდება და ბრალდების მხარე კიდევ რამდენიმე მოწმეს დაკითხავს, მათ შორის იქნება ნომერ მერვე საშელახსრულების დაწესებულების ყოფილი დირექტორის ალექსანდრე მუხაძის მოადგილე ალექსანდრე ჯანჯღავა. მე შეგახსენებთ, რომ ალექსანდრე მუხაძე უკვე ნასამართლები არის პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის ეპიზოდზე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისათვის და მისი გადამეტებისათვის, რაც შეეხება კონკრეტულად ამ პროცესს, აქ არის სამი ბრალდებული, ესენი არიან ბაჩო ახალაია, ნიკოლოზ ძიმცეიშვილი და მეგის ქარდავა. მადლობა მარიამ ქურდიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ანატოლი ბერძენიშვილისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლომ 5 საათზე იმსჯელებს. წინასწარ ცნობილია, რომ ბრალდების მხარეს ხდომის ერთი დღით გადადებას მოითხოვს. ადვოკატის განმარტებით საქმე მოცულობითია და მასალების გაცნობა ვერ მოასწრო. დაკავებულის დის თქმით, ბერძენიშვილი ახმედ ჩატავებს პირადად არ იცნობდა, თუმცა მეგობრობდა ხიზირ მარგოშვილთან, რომელიც მისი დაჯგუფების წევრად მოიაზრება და ასევე დაკავებულია. ბრალდების მხარე პატიმრობას ითხოვს, დაცვის მხარე კი ალტერნატივის სახით მოსამართლეს გირაოს შესთავაზებს. ანატოლი ბერძენიშვილი ბრალს არ აღიარებს, მას ტერორიზმის ხელშეწყობას ედავება გამოძიება. ბრალს არ ეთანხმება, ხელიც არ მოუწერია ბრალზე. ხრებთან დაკავშირებით ბიზნესი ჰქონდათ, ბიდონთან დაკავშირებით რამოდენიმე ბიდონი აქვს ჩამოტანილი და ამის დოკუმენტებიც გაგვაჩნია. ბერძენიშვილი აშენებდა ტაძარს. მაგას ძალიან ხშირი კონტაქტი ჰქონდა თურქეთთან. ესქიზებს იღებდნენ. არანაირი კავშირი პირადად ჩატაებთან ჩემ ძმას არ ქონია. დაჯგუფების ერთადერთი იცნობდა ხიზირს, ისიც დიდი ხნის ნაცნობობა აკავშირებთ. მეგობრები არიან, წლებია 17 თუ რამდენი წელია ერთად არიან. ანუ ამ ქვეყანაში არ შეიძლება ადამიანთან იმეგობრო, ის რა მნიშვნელობა არის, ქართველია, ჩეჩენია თუ რა მნიშვნელობა აქვს, რა არის. ამერიკაში მოკლული დავით კანდელაკის საქმეზე ბრალდებული ტეხასში დააკავეს. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. ტეხასში დააკავებული მამაკაცი გასულ კვირას კენტუკიში საცხოვრებელ სახლში ნაპოვნი ორი გარდაცვლილის მსვლელობაშია ბრალდებული. 23 წლის აარონ ჰერნანდესი ლუისვილში ექსტრადიციას ელოდება, სადაც მას ბრალს 30 წლის ჯოშუა რაისისა და 31 წლის დავით კანდელაკის მსვლელობისთვის აუყენებენ. გარდაცვლილს მას შემდეგ მიაგნეს, რაც კანდელაკის ქმრის გაუჩინარების შესახებ განაცხადა. ლეიბორისტულმა პარტიამ თბილისის საქალაქო სასამართლოს სარჩელით მიმართა. პარტია თბილისსა და რეგიონებში ელექტროენერგიის ტარიფის გაზრდას აპროტესტებს. შალვა ნათელაშვილის განცხადებით არსებული გადასახადები კანონმდებლობას ეწინააღმდეგება. ამ ტარიფში მოხდა უპრეცედენტო რამ, გათვალისწინებულია სამომავლო ხარჯები და სავარაუდო ინვესტიციები, რაც კატეგორიულად აკრძალულია კანონით და რაც პირდაპირ ეწინააღმდეგება კანონს. იპოდრომზე ესტაკადის მშენებლობის საკითხი მერიაში ხმაურის მიზეზი გახდა. კითხვებზე პასუხების მისაღებად ოპოზიციამ მთავრობის ხდომაზე შეჭრას შეეცადა. ნაციონალური მოძრაობა ხდომათა დარბაზში მას შემდეგ შევიდა, რაც კახა კალაძემ ჟურნალისტებთან განცხადებების გაკეთება დაასრულა. შეხვედრის დასრულების შემდეგ მერის მოადგილემ განმარტა, რომ ზეპირ სიტყვიერი პირობამ კერძო მესაკუთრისგან ესტაკადის მშენებლობაზე უკვე მიღებული აქვთ, რაც შეეხება ნერგებს, მათი გადარგვა სხვა ადგილას მოხდება. აი ასე მონურ მორჩილებაში და
დეპუტატი ვარ და მაქვს უფლება შეიძლება. ეს არ არის თქვენი სივრცე და ეს არ არის მილანის გასახდელი. ეს არის თბილისის მერია, ეს არის საჯარო სივრცე და დეპუტატებს გვაქვს უფლება დავესწროთ მთავრობის ხდომას. ეს არ არის მილანის გასახდელი რა. ეს რო არ არის მილანის. ხელი გაწიეთ თუ შეიძლება. ამისთვის ჭირდებოდა კახი კალაძეს სულიკო კედელაშვილის დანიშნა ამ საქმეში. რა შეიძლება რო არ ვიშა ბეგარ შეიძლება. ჩვენ გვქონდა მხოლოდ ერთადერთი კითხვა, მოგეხსენებათ რომ ცინცაძე კარტოზიას ესტაკადა, რომელიც იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა გავიდეს, რომელშიც თბილისის მერიამ ბიძინა ივანიშვილისთან დაახლოებულ კომპანია ზიმოს 2 წლის წინ 1.52 ლარი გადაუხადა და ეს ნახა დღემდე არ არის თბილისის მერიაში დაბრუნებული. ახლა გამოცხადდა ამ ესტაკადაზე ტენდერი და ჩვენ გვაინტერესებდა რომ თუ კი მაშინ ბიძინა ივანიშვილი წინააღმდეგი იყო რომ მის კერძო ტერიტორიაზე იპოდრომზე გაევლო ესტაკადას დღეს რა მოხდა რა შეიცვალა ხომ არ იგეგმება ადგილმონაცვლეობა უნებრივია ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც კერძო საკუთრებაზე გვაქვს საუბარი რა თქმა უნდა ადგილმონაცვლეობა განიხილება თუმცა წინასწარ უკვე შეთანხმება გვაქვს რომ ტერიტორია სადაც უკვე გზა არსებობს იპოდრომის ტერიტორიაზე მუნიციპალიტეტს გადმოეცემა კერძო მესაკუთრის მხრიდან რადგან ეს არის საჯარო თავისი შინაარსი ტერიტორია საჯარო ტერიტორია სატრანსპორტო პრობლემების მოგვარების რამდენიმე პუნქტიანი გეგმა წარადგინა დღეს დედაქალაქის მერმა. მათ შორის სიახლეარის ტაქსების ლიცენზირება, რომელსაც მერია გასცემს აუცილებელია, ასევე მანქანის ტექნიკური გამართულობა, ვიზუალური მდგომარეობა და სანიტარული ნორმების დაცვა, რაც მთავარი ყურადღების მისაქცევი იქნება საბუთის აღების დროს. რეგისტრაცია 2 ეტაპად განხორციელდება. მუშაობთ სამართლებრივი საფუძვლების შექმნაზე იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტმა გასცეს ტაქსის სერვისის განხორციელების ნებართვა. ეს იქნება სავალდებულო რეგისტრაცია, რათა ეტაპობრივად განხორციელდეს ტაქსის სერვისის განვითარება, იმგვარად რომ მძიმე ტვირთად არ დააწვება ამ საქმიანობით დაკავებულ მოქალაქეებს. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა იქნება ეს ავტობუსი, იქნება ეს სამარშრუტო ტაქსი, თუ იქნება ეს სუბუქი ავტომობილი, უნდა იყოს კომფორტული და უსაფრთხო ჩვენი თანამოქალაქისთვის, როგორც მანქანის ტექნიკური გამართულობის, მანქანის ვიზუალის, სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების, თუ თვითონ მძღოლების უნარჩვებთან დაკავშირებით. შესაბამისად, აქ თავარი მიზანი არის, რომ პირველ ეტაპზე მოხდეს, ასე ვთქვათ, მარტივი ფორმით რეგისტრაცია და მეორე ეტაპზე ეს დაახლოებით შეიძლება 1 წლამდე დრო დაჭირდეს ამას ჩვენ უკვე შევეცდებით რომ ტექნიკური დათვალიერების პარალელურად მაქსიმალურად უსაფრთხო და კომფორტული გავხადოთ ის სისტემა რასაც ტაქსით მომსახურება ქვია ტაქსების ლიცენზირება კურორტებზეც გავრცელდება. ამის შესახებ ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა. ზურაბ ალავიძის თქმით, აღნიშნული რეგულაცია თბილისის გარდა რეგიონებსაც მოიცავს, თუმცა პირველ ეტაპზე ეს მხოლოდ საკურორტო ზონებს შეეხება. როდიდან იგეგმება ტაქსების ლიცენზირების შემოღება, ზუსტ თარიღს მინისტრი ჯერჯერობით აკონკრეტებს. წელს კატასტროფა ხდებოდა ბაკურიანში. მთელი საქართველოსთან ტაქსები იყო ასული ბაკურიანში. ერთ მოსახლეზე ამდენი ტაქსი საჭირო ერთ დამსვენებაზე ნამდვილად არ იყო იქ. მივესალმები ქალაქის მერის ამ განცხადებას თბილისთან დაკავშირებით აუცილებლად პირველ რიგში რეგიონებში რასაც ვიზავთ რომ შემოვიღებთ საკურორტო ზონებში და როგორი იქნება ეს რეგისტრაციები მუშაობთ ამ საკითხზე იმისთვის რომ ძალიან კარგად მივიღოთ ნორმალური რეგულაციები მივიღოთ რომ ხელი არ შეეშალოს არც ბიზნესს და არც დამსვენებელს. სოფლიო ეკონომიკური ფორუმი დავოსში. რა შედეგით ბრუნდება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. გიორგი კვირიკაშვილი ვიზიტს აჯამებს და აცხადებს, რომ თითოეული შეხვედრა კონკრეტულ შედეგზე იყო ორიენტირებული. სანდრო ჯუფალაკიანი ჩაგორთება დეტალებით. საქართველოს დელეგაციამ დავოსში ვიზიტი დაასრულა, ბოლო შეხვედრა პრემიერ-მინისტრმა ენერგეტიკის საკითხებში ევროკომისართან გამართა, სადაც საუბარი შეეხო მიმდინარე პროექტებს და სამომავლო თანამშრომლობას. კვირიკაშვილმა შეაჯამა ვიზიტი და აღნიშნა, რომ შეხვედრებს მოყვება კონკრეტული ინვესტიციები, გაიმართა ასევე პოლიტიკური შეხვედრებიც. ქონდა ძალიან კონკრეტული შეხვედრები, რომლებიც კონკრეტულ შედეგებზე იყო ორიენტირებული. ერთი ტენდენცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია, რაც გამოიხატა, არის ის, რომ ყველა კომპანიის წარმომადგენელი ინვესტორი, ვისაც ჩვენ შევხვდით, განიხილავს საქართველოს როგორც რეგიონული, ანუ ჩვენს რეგიონში წარმომადგენლობისთვის ძალიან სწორ ადგილს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ პრაქტიკულად ვიწყებთ რეალიზებას იმ შეთანხმებების, რომლებსაც ჩვენ მივახციეთ ევროკავშირთან,
ჩინეთთან და ასე შემდეგ. ჩვენ ეს დღეები გამოვიყენეთ მაქსიმალურად ეფექტურად იმისათვის, რომ კონკრეტულ პროექტებზე გვესაუბრა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეხვედრები იქნება კონკრეტული შედეგის მომტანი, როგორც ბიზნესის კუთხით, ასევე რეგიონალური პროექტების განვითარების კუთხით. ქართულმა დელეგაციამ დავოსი დატოვა, თუმცა აქ რჩებიან სხვა დელეგაციები. დღეს განსაკუთრებული ინტერესია საფრანგეთის პრეზიდენტისა და გერმანიის კანცლერის მიმართ, რაც შეეხება შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს აქ პარასკევს ელოდებიან. მადლობა სანდრო დავისდენ სანდრო ჯუფალაკიანი საუბრობდა. Citroen Georgia-ს საქმეზე კონკურენციის სააგენტოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას განმარტავს ნოდარ ხადური. მისი განცხადებით, უწყებების სახელმწიფო უწყებების მხრიდან არ დასტურდება აღნიშნული კომპანიის მიმართ რაიმე სახის დარღვევა კონკურენციის თვალსაზრისით. შეგახსენებთ, Citroen Georgia-ს საჩივარი კონკურენციის სააგენტომ დაუშვებლად ცნო, თუმცა საჩივრის ნაწილი, სადაც ყურადღება გამახვილებულია 6 ეკონომიკური აგენტის მიერ შეთანხმებულ მოქმედებაზე კონკურენციის სააგენტოს განცხადებით ამ ნაწილის გამოკვლევა მოხდება. გადაწყვეტილებას კომპანიის წარმომადგენლებიც გამოეხმაურნენ. არანაირი საფუძველი ხელისუფლების ორგანოების მიერ კონკურენციის შეზღუდვაში დადანაშაულების არ არსებობდა და ამას ადასტურებს ყველა ტენდერი, რომელიც გაასარჩივრა Citroen-მა. რაც შეეხება 6 კომპანიასთან დავას, ამ მასალებს შევისწავლით და ნახავთ, იყო თუ არა შეთანხმებული ქმედება. კონკურენციის სააგენტომ დამადასტურებლად ჩათვალა, სარწმუნოდ ჩათვალა Citroen Georgia-ს მიერ წარდგენილი მტკიცებულებები, საჩივარი ჩათვალა საფუძვლიანად ამ ნაწილში, რაც იძლეოდა გონივრული ეჭვის საფუძველს იმის თაობაზე, რომ ეს კომპანიები, ეს 6 კომპანია არ ღვევდა კონკურენციის შესახებ კანონის მე-7 მუხლს. რაც შეეხება დანარჩენ ნაწილში, კონკურენციის სააგენტომ დაუშვებლად ცნო Citroen Georgia-ს საჩივარი, ეს არის სახელმწიფო შემწყიდველი ორგანიზაციების მხრიდან არამარჯვენიერი მოქმედებები. ამ კუთხით Citroen Georgia ნაწილობრივ არ ეთანხმება კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებას და ის აგრძელებს დავას სასამართლოში ჯანდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში შეხვედრა ამ დრომდე მიმდინარეობს. ქართული მხარე დღეს სამ ძირითად საკითხზე ისაუბრებს და იმ პრობლემებს განიხილავს, რომელიც საოკუპაციო ზოლში მცხოვრებ მოქალაქეებს ექმნებათ. 2018 წელს ეს პირველი შეხვედრაა. დღევანდელ შეხვედრაზე რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე გავამახვილებთ ყურადღებას. ჩვენი მხრიდან განსაკუთრებული აქცენტი დაესმება კვლავაც დავით ბაშარულის საქმეს. მოგეხსენებათ ის კითხვის ნიშნები, რომლებიც ამ საქმეში არსებობდა, კვლავაც რჩება დღის წესრიგში და ჩვენ მონაწილეებს შევახსენებთ, რომ აუცილებელია ამ საქმის სიღრმისეული გამოძიება. სხვა მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებით ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის უკანონო პროცესზე. მოსახლეობას ერთწლიანი მუშაობის ანგარიში წარუდგინა ლანჩხუთი ჩოხატაურის მაჟორიტარმა დეპუტატმა ნინო წილოსანმა და მისმა სამაჟორიტარო ბიურომ ადგილობრივებისგან არსებული პრობლემები მოისმინეს. დეპუტატის განცხადებით მიმდინარეობს ქართული ოცნების 4 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში დაგეგმილი საპენსიო რეფორმის, კაპიტალის რეფორმის და საჯარო და კერძო თანამშრომლობის კანონ პროექტების შემუშავება. ანგარიშის პრეზენტაცია ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის მხარდაჭერით გაიმართა. დემოკრატიული პროცესის შემადგენელი ნაწილია კრიტიკა, განსხვავებული შეხედულებები. დიდი მადლობა იმ მოსაზრებებისთვის, რაც დღეს გავიგე. მინდა ასევე მადლობა გადაუხადო თვითმმართველობის ერთეულებს, გუბერნატორს, რომელთა აქტიური ჩართულობით და მონაწილეობით მე როგორც საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ვახორციელებ ჩემს უფლებამოსილებას და რეალურად ჩვენი შედეგები მიდის მოსახლეობამდე. ქვეყნის ინფრასტრუქტურისა და რეგიონების განვითარების მიმართულებით არსებული ვითარება გააცნო ინფრასტრუქტურის მინისტრმა ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრ კომპანიების წარმომადგენლებს. შეხვედრაზე ზურაბ ალავიძემ სამინისტროს 2018-2020 წლებისთვის დაგეგმილ მნიშვნელოვან პროექტებზე ისაუბრა. მისი თქმით, სწორედ წელს იგეგმება ქვეყნის ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტების მშენებლობა. გვინდა გავაცნოთ ჩვენს პარტნიორებს, როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ინვესტორებს ეს დაგეგმილი პროექტები, იმისთვის რომ ჩვენ ღია ვართ, კონკურენცია ძალიან დიდი გვაქვს, კიდევ უფრო მეტი კონკურენცია გვჭირდება და ამისთვის ფართო საზოგადოებას, ფართო წრეებს ვესაუბრებით, იმისთვის რომ მაღალი კონკურენცია მივიღოთ, ხარისხი მივიღოთ მაგალითად პროექტები დროულად დავასრულოთ. აი ესეთი ტიპის შეხვედრები ყოველთვის მომგაბიანია, ვინაიდან ბიზნესს აქვს საშუალება პირდაპირ კომუნიკაციის მინისტრთან დასვას კითხვები
ზოგიერთ პროექტთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს, რა ინტერესები აკავშირებს ჩვენ ბიზნესს სწორედ ამ პროექტებში მონაწილეობის. სოფლის მეურნეობის განვითარების 5 წლიანი შეთანხმებამ დოკუმენტს ხელი სოფლის მეურნეობის მინისტრმა და გაეროს სურსათზე და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციების წარმომადგენლებმა მოაწერეს. აღნიშნა, რომ 12 მილიონი ევროს ღირებულების პროექტი სხვადასხვა სახის საპილოტო სასოფლო სამეურნეო პროგრამების განხორციელებას და ფერმერების კოოპერატივებისა და მცირე და საშუალო ბიზნესისთვის გრანტებს ითვალისწინებს. პროექტს ევროკავშირი აფინანსებს და სოფლის მეურნეობის ევროპული სამეზობლო პროგრამის მესამე ეტაპის ფარგლებში ხორციელდება. You can change the document between. ამ პროექტის დიდი ნაწილი პირდაპირ მიმართული იქნება გრანტების სახით ჩვენი ფერმერების და ჩვენი სასოფლო მეწარმეობის ხელშესაწყობად და დასახმარებლად. ამავე დროს, რა თქმა უნდა, გაგრძელდება ის დახმარება, რომელიც უკავშირდება სამინისტროს პოტენციალის ზრდას. ახალი პროექტი ჩვენ საკუთარ ცოდნასა და გამოცდილებას ქართველ ფერმერებსა და მწარმოებლებს უფრო ინტენსიურად გაუზიარებთ. მათ ექნებათ წვდომა კარგ სასოფლო სამეურნეო პრაქტიკებსა და თანამედროვე ტექნოლოგიებზე. სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარებისთვის ევროკავშირი საქართველოს ძლიერ და თანმიმდევრულ მხარდაჭერას უწევს. პროექტის მესამე ფაზის ფარგლებში, რომელსაც ხელი დღეს მოეწერა, ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ მთავრობის მხარდაჭერას. საქართველოდან ცხვრის ხორცის ექსპორტი 7-ჯერ გაიზარდა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2017 წელს საქართველოდან ექსპორტი დაახლოებით 361,711 ერთეულს შეადგენდა. სააგენტოს ცნობით, ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მიზნით სურსათის ეროვნული სააგენტოს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ახორციელდება ცხოველთა უფასო ვაქცინაცია სხვადასხვა ინფექციური დაავადებების წინააღმდეგ. 2017 წელს კახეთის რეგიონში, სიღნაღის, დედოფლის წყაროსა და თელავის მუნიციპალიტეტებში ცხოველთა გადასარეკ ტრასაზე აშენდა და ამოქმედა 3 ვეტერინარული ზედამხედველობის პუნქტი. ცხვრის ექსპორტი გასულ წელთან შედარებით 2017 წელს გაიზარდა 2-ჯერ. მათ შორის დაკლული ტანხორცის ექსპორტი 2016 წელთან შედარებით 7-ჯერ არის წილობრივად გაზრდილი, რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი დამატებითი ღირებულები შეიქმნა ქვეყანაში და მეტი მოგება დარჩა ზოგადად ქვეყანას. 100-მდე სტუდენტი თბილისის ტურისტული კომპანიების კვლევით სამუშაოებში ჩაერთვება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის კვლევებისა და დაგეგმვის სამმართველო ტურისტული კომპანიების კვლევის ჩატარებას გეგმავს. მიზანს თბილისში მოქმედი ტურისტული კომპანიების ბაზრის შესწავლა წარმოადგენს. კვლევის შედეგები საშუალებას მისცემს დაინტერესებულ პირებს გაეცნონ ბაზარზე არსებულ მდგომარეობას, ორგანიზებული მოგზაურების მახასიათებლებს და მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები საკუთარი საქმიანობის დაგეგმვაში. პროექტი, რომელიც ეხება შემოყვანი ტურისტული კომპანიების კვლევას, მოიცავს 15 უმაღლესი სასწავლებლის ჩართულობას და მათი 100 სტუდენტის ჩართულობას იმაში, რომ ჩვენ მეტი ინფორმაცია გქონდეს საქართველოს შემავალი ჯგუფების და ტურისტული კომპანიების პრეფერენციების, სურვილებისა და შენიშვნების შესახებ. საქართველოს სათავგადასავლო ტურიზმის სკოლა საფრანგეთის სამთო სათხილამურო სპორტის სკოლასთან ითანამშრომლებს. მემორანდუმი საფრანგეთში გაფორმდა. ფრანგული სამთო სკოლა მოიცავს სხვადასხვა მიმართულებით სწავლებებს. ამზადებს ალპური ზონის სათხილამურო ინსტრუქტორებს, მთის გიდებს და ალპური ზონის მაშველ პატრულებს. საქართველოს ხარისთვის უმნიშვნელოვანესია დღევანდელი მემორანდუმის გაფორმება. ამით ჩვენ უკვე ყავს მესამე პარტნიორი მსოფლიო დონის, რომელიც დაგვეხმარება, რომ ხარისი უფრო გაიზარდოს ჩვენს ქვეყანაში სამთო გიდების და უსაფრთხოება გაიზარდოს ჩვენს სამთო სათხილამურო პირობებს. თბილისის წამყვანი ევროპული ქვეყნების გამომცემლების, საავტორო უფლებების მენეჯერები და ლიტერატურის აგენტები სტუმრობენ. გერმანელი, ფრანგი, ბრიტანელი, იტალიელი, ჰოლანდიელი, პოლონელი და თურქი გამომცემლები ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით რიგით მერვე ლიტერატურულ დიალოგს ესწრებიან და ქართულ ლიტერატურაში მიმდინარე პროცესებს ეცნობიან. ვიზიტი 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარის ქვეყნის პროექტის ფარგლებში ხორციელდება. წელს განსაკუთრებული წელია ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყანაა და შესაბამისად ეს შემადგენლობა რომელიც წელს არის ჩამოსული დარწმუნებული ვარ რომ მაქსიმალურად დეტალურ ინფორმაციას მიიღებს თანამედროვე ლიტერატურული პროცესის შესახებ ჩვენს ქვეყანაში და ძალიან ბევრი საავტორო უფლებები გაიყიდება ქართული გამოცემლების მიერ. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩემს ცხოვრებაში პირველად ვიმყოფები საქართველოში. ვაპირებ შევხვდე ქართველ მწერლებს. ჯერ ახლა მეტის თქმა არ შემიძლია, თუმცა
ძალიან ველი დაგეგმილ შეხვედრებს მათთან. ჩვენ ვისაუბრებთ მათ ნაწარმოებებზე. შვეიცარიაში UEFA-ს შტაბ-ბინაში საფეხბურთო ერთა ლიგის წილისყრა მიმდინარეობს. რამდენიმე წუთის წინ გაირკვა საქართველოს ნაკრების მეტოქეების ვინაობა. ერთა ლიგის D დივიზიონში საქართველოს ნაკრებთან ერთად ჯგუფში ლატვია, ყაზახეთი და ანდორა იქნებიან. ერთა ლიგის გათამაშება პირველად ტარდება D დივიზიონის 16 ნაკრებიდან ერთი გამარჯვებული ევროპის ჩემპიონატის ფინალურ სტადიონზე ითამაშებს. სანდენსის კინოფესტივალზე პირველი არხის ფილმმა გაიმარჯვა. თამთა გაბრიჩიძემ ფილმი სოვდაგარი პროექტ ტელებლოგში გადაიღო. სოვდაგარის დისტრიბუციის უფლება მსოფლიოში უმსხვილესმა ინტერნეტ ტელევიზიის ქსელმა Netflix-მა შეიძინა. ძალიან მნიშვნელოვანია აქ თვითონ მონაწილეობას და პრიზზე აღარც მაქვს საუბარი იმდენად დიდ რაღაცებს გპირდება მე სამომავლოდ აქ გამარჯვება და ფილმს რაც შეეხება ფილმი გაკეთდა პირველ არხში კერძოდ ტელებლოგად გაკეთდა შემდეგ უკვე შეიძინა ფილმის დისტრიბუციის ექსკლუზიური უფლება კომპანია Netflix-მა რომელიც ასევე Sundance-ზე იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად და ჩვენთან ერთად აღნიშნავს ამ გამარჯვებას. ძალიან ბედნიერები არიან ისინი. Netflix ქონდა წარმოდგენილი Sundance-ზე 4 ფილმი და ჯერჯერობით ერთ-ერთი ფილმია, რომელმაც მოიპოვა ჯილდო. მოამბე საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. ერთი TVG ყველაზე დიდი news პორტალი ერთიან საინფორმაციო სივრცეში. ერთი TVG სანდო და სწრაფი ინფორმაცია ონლაინ რეჟიმში. სივრცე, რომელიც საშუალებას გვაძლევს მივაწოდოთ საზოგადოებას გადამოწმებული ინფორმაცია. პოლიტიკა, სპორტი,